მე გახლავართ ეროვნული თავდაცვის აკადემიის მეოთხე კურსის იუნკერი შიო ყანდორლაშვილი. ეროვნული თავდაცვის აკადემიაში ჩაბარების დღიდან რადიკალურად შეიცვალა ჩემი ცხოვრება. ეს იყო ახალი ეტაპი, ახალი საფეხური ჩემს ცხოვრებაში. სამოქალაქო ცხოვრებიდან გადავედით სამხედრო ცხოვრებაზე. ამ დროს მთლიანად იცვლება პიროვნებაში ღირებულებები, ფასეულობები და მისი ცხოვრების გზა. Მინდა გითხრათ, რომ ადამიანისთვის სამხედრო გზა არის ერთ-ერთი საკმაოდ რთული და ამ გზით წარმატების მიღწევაც არის საკმაოდ რთული. თუმცა ამასთანავე იუნკერის სტატუსი ჩვენთვის არის საამაყო და მე დღეს ბედნიერი ვარ, რომ პირველი, მეორე და მესამე კურსი გადავლახე ღირსეულად, გავიარე როგორც საფეხურები, როგორც ბარიერები, რამაც საბოლოო ჯამში განმავითარა და გამაძლიერა. Და დღეს მოვედი ამ მომენტამდე, დღეს მე გახლავართ მეოთხე კურსის იუნკერი და ძალიან მალე შეუერთდები საქართველოს შერეულ ძალებს, როგორც ოფიცერი.